მკვდარი ჩიტი მოვიყვანე ეზოდან. მე რა მკვდარი ჩიტიო, მარიკო, დაგეტოვებინა იქ, კაცო. საჭმელებს ვაკეთებ აქ მე საახალწლოდ. რა გინდა ინგა ჩიტის ძიერ მოაკლდება ჩვენს უფრას. რა უნდა უყვე ხა მაგ ჩიტს? უნდა დავმარხო. დესა დავასაფლაო. რა ვიცი ხა მიწა არა მაქვს სახლში და ვაყარე მიდის პარკეტი და დაასაფლავე შიგნით. შეხედე მართლა მიდი, გამოდი ახლა აქეთ. ვასო მითხრა რომ ტუალეტის ქაღალდში გაახვიე და ჩამოიყვანე ეზოში დავმარხოთ. აჰა, ეზოში უნდა ჩახვიდე ესე იგი კიდე. მიზეზი მოგეცა რა გინდა. არსად არ ჩახვალ ჯერ საჭმელი უნდა შეჭამო. დადე ეგ ჩიტი მანდ. ვახ, ნიტერით გარდაიცვალა ეს ჩიტი. საბოლოოდ გულით, გალურჯებულია სახიზი. ძალიან გაიგე ახლა შენ რა გულით მოგდა თუ სიბერით ეგ. რა გატირებსო მარიკო? ჩიტი რომ მოგდა. მე როგორ ნერვებს მიშლის ახლა. წადი და შენ ოთახში იტირე. მერე დაასაფლავე ეგ საღამოს. ჩავდივარ მე ეზოში უნდა დავასაფლავოთ, ვასოც მომეხმარება. სად არის ჩიტი აქ როიდო? მე რა ვიციო მარიკო, სადაც დაასვენებ, ცხედარი მანდ იქნება. მოძებნე კაცო. რა საჭუთ ჩუმად ხარ ბიბუ? მოიცადით. ეხლა რის ჩახოხბილი ვჭამეთ ჩვენ? ჩემი ჩიტი ჩახოხბა. შენ თორ ხორცის გემო აქ. მე არ შეჭამოთ ეგ რა. კონიაკის მაგივრად შემწვარი კატლეტის ეთით დავნამე ეგ ტორტი. რა ქენი? იმინე საოცრება იქნება. იმედია ტოლმაში ქათმის სალათ არ შეახვიე. ინგერ ტორტი აღარ გამოაქვს, თორე სოფელში გავბრუნდები დღესვე. სახლზე საჭმელს გემოქონდა. ინგა მადარცაკ 24 საათიანი მომსახურება, 29 და 30 დეკემბერს. შეგვიძლია მაგათთან მივიდეთ ფილიალში და ვიყიდოთ. ამაზე გემრიელს მეც რა შეჭამ. ხო, ოღონდ უთხარი რომ ხორცის გემოიანი ტორტი არ მოგცენ. მე ერთხელაც ხარ მეცა და ჩემით გამოცხობა, აღარ დავნამავ კატლეტის ეთით და ეგ იქნება. არ გამოაცხო თუ ოდნავ მაინც გიყვარ შენი ოჯახი და ზოგადად ადამიანის ორგანიზმი. არ გამოაცხო, თორე ტუალეტში ისე ვერაფერს ვიზავ ხოლმე. მოდი ერთხელაც ვცდი რა და თუ არ გამოვიდა მერე ვიყიდოთ მადარტი. ინგა რა შვებია? რატო აღარ ეცხოვ რა მოხდა? არაფერი. კაი, თქვი მიდი. გამოვაცხე, მაგრამ ბოლოს დოგვით დავკრე მე ტორტი. საახალწლო საყიდლებზე მოვედით, როგორ მიყვარს? დაიცადეთ ახლა სიამაყ და გადავნაწილდეთ. და რები მიუწერია ყურეთ მზიაბებოს. გარციცა, სასისკი, მეიონეზი. ეს საახალწლო სალფეტკები ვიყიდოთ რა, შაშანაც არ იყიდე. რატო არ ვიყიდე მე ეგეც თქვი? შეხედე აგერ უბრალოდ სალფეტკი ლარი და 40 იღებს და კიდე 670. დიდი ამბავი ახლა ირმებიანი სალფეტკი თუ არ მოიწმინდე პირი რა. წავალ მე იქით ვიყიდი კამფეტებს. ომარიკო გამომყევი ბედნიერებისკენ. ეს ლურჯი კამფეტები აღარ ვიყიდოთ რა. შაშა რო გული გვერეოდა ყველას, მაგრამ მაინც რო ჭამდით. დედას რო უნდა გადაყრა ფული მაგ გადახტილიო. ეგ კამფეტია იყიდა თვებიანი და კიდე შეხედე ორი კალი არაჟინის გამოჩხუბობს. ვახშილი. არაშანი ჩაარტყა თავში. სუგა გიჟდა ეს ხალხი. დედა მარტო სამი შეყრა კამფეტები აიღეთო, წამოსალაროსკენ. ინგა აქეთ მოდი. რა გიჭირობს ეს ხელში? არაჟანია. ერთი ცალი იყო დარჩენილი და რა იყო რა გაუცებული იყურები, ვერ გავიგე არაჟანი არ გინახია? ნახე რამდენი ხალხია სალაროსთან. გავაკეთო უკვე რაც მასწავლე. ხო, მიდი დაიწყო კვებით რომ გული წაგივიდა და ეციაკ და ეს ხალხი რო გამოცვიდება სალაროდან, მე შევარდები უცბად წინ და გავატარებ პროდუქტებს რომ მალე წავიდეთ რა. მე თური იბიხდება. მე ბავშვს გული წაუვიდა. დედა საწყალი დაეხმარეთ რა. ბიბო საშოპინგოთ მოგიყვანი, მაგარი ფოტოსები უნდა გიყიდო. მიდი ახლა შენ და ვიშოპინგოთ. შოპინგი. შოპინგის სასწაულზე რა წამომიყვანე თან. ხო ზუსტად მაგის გამოქვია შოპინგი. გამარჯობა, ბიბუჩი მინდა გამოუბრანჭოთ. ვათხოვებთ. მე გილოცავთ ქალბატონო სიყვარულს ასაკი მართლაც რომ არ აქვს. ფეხების დასიებას აქ ასაკი სამაგიეროთ. დამაჯინე ერთი მაქვს კამზე. რა შეგიძლიათ შემოგთავაზოთ ბებიასთვის? ვახ, გოლდენგუსები.
ვაიმე კი გოლდენ ბუსები ძალიან ბევრ ფერში აი დაათვალიერეთ მანდ. აუ კი ძალიან მაგარია. თან ახლა ფასაკლება გვაქვს რო კოლექციაზე. მიწი ახლა მიყიდე ფოტოსები რომ გაიგიჟეთ თავი. 99 ლარიანი მოდელებია აგერ. ჩამოშვილი-შვილია, ეს რესტორანში მუშაობს, თავის შემოსავალი აქვს. გაიგიჟეთ თავი რომ ბებო პატივი ნახცეს ახალწოდ და წავმეყვან აგერ თქვენთან. სპიკერ აპში. სნიკერ ჰაბი ქვია ქალბატონო ჩვენს მაღაზიას. რა თქვენ შველა ვერ მომეგა. სნიკერ კარგი არაფერი. აი არჩიეთ 99 ლარიანი მოდელებიც მანდებს. აუ ყველაფერი მომწონს. ეხლა ჩემმა მეგობარმა თეკლებურგეინძემ განოდებით შეიძინა შექმები. აქ რო გული წავიდა მაშინ ხო გახსოვთ? მაგუგუმ. ინგა, გამოვიქცევი ახლა აქედან. 1 საათია მაღაზიაში ვარ და ფეხსაცმელი ვერ არჩია. დაურეკე რომ წამოვიდეს. ხანძარი გაჩნდა ვარ ვიცი რამე მოიფიქრე. ანასტასია მე მგონი ვიპოვე საჩემო ფეხსაცმელი. შეხედე როგორ მიხდება. ვაიმე. ეგ ფეხსაცმელი ჩემია ქალბატონო. თილიღამი გავათინე წუხელის. ვინც ეს ქალაქის ჩაბარება მოიგონა მართვის მოწმობაზე. უნდა გაიხსნას ქალაქის ჯავშნები და ველოდები. მოსასწრებია. რაღამე გაათენე გოგო. აქ იჯექი მთელი ღამე მართლა გათბობას გამორთული იყო. დედა რას უკავს თვალები. ხო და თან შემამცივნა. ბოლო 1 საათში სამჯერ ვიყავი უკვე ტუალეტში. აუ რამე წამალი დამალევინე რა. ეგ თიკო იქნება, გიხვეწები გავუღეკარებ თორე მე რო ავდგე ისევ ტუალეტში მომინდება. ინგა დაიდა გამარჯობა. ანასტასია ძალიან მაგარი ამბავი მოგიტანე. ხო არ დაგიჯავშნია ჯერ ქალაქი. ხო და ამ საიტზე დარეგისტრირდი მიდი. მაჩვენე გაიხსნა წერტილი G. ვა, რა საკაიფოა. 4 ლარი ღირსთან ერთი თვე. ხო და ეგრევე გაგაგებინებს ქალაქის ჯავშნები გაიხსნება თუ არა და მოასწრებ. დედანეტა აქამდე გეთქვა შვილო ეგ საიტი ღამე გაუთენებია წუხელის. აჰა ეს წამალი დალი ანასტასია ესეც მიაყოლე. აუ რა ბანძი ხარ გოგო. ღამე ისედაც არ იხსნება ეგ ჯავშნები და რამე გათენებინა. აუ რა ვის უგამოვშტერდი. ეგა რეგისტრაციაც გავლიდია. ეხლა შემიძლია რომ შვიდად დაველოდო. თიკო ყავას ხო დალევ. აუ კი. მიდი დაადგი, მე ტუალეტში შევალ უცბად. და როგორ გაათენა, როგორ ბრაზდები და. ხო, თან გაციებულა, მაგრამ კაი გაციების წამალი რომ მიეცით უშველის მალე ეგ. რა გაციების ძილის წამალი მივეცი კაცო იქნება დაიძინოს. ვაი, მე ქალაქის ჯავშნები გაიხსნაო. ანასტასია! გესმის? ანასტასია, გაიხსნა გოგო ჯავშნები, გამოდი. ხალხო მართვის მოწმობის გამოცდა ჩავაბარე, თეორია და პრაქტიკა. პროფესიონალი ვარ უკვე. მოგვილოცნია, მაგრამ პროფესიონალი კი არა, შუმახერი კიდე. ანასტასია, სკოლაში მანქანით წამიყვან ხოლმე? კი წაგიყვან ხოლმე მანქანით, ოღონდ მანქანა არ ბყავს და ქალაქი დამჭა კიდე ჩასაბარებელი. ვაიმე, ქალაქის ჯავშნებზე წეწვაგლეჯვაა სულ მის დღემში. დედა, შენ რატო არ მიულოცე ანასტასიას გამოცდების ჩაბარება? იმიტომ რომ დაჯდება მანქანაზე დაიმტრება და მე მოსალოცოთ აღარ გექნებათ საქმე. ინგა ჩემი გიშერი სადევს. ავი თვალის გარო დამიცვას. ჩემი კლასელები სკოლაში სულ მანქანებით მოდიან. მე დავდივარ მარტო ფეხით. მე ჯანმრთელობა როა, მარიკო, ფეხით სიარული არ იცი შენ? მე მინდა რომ მანქანით მივიდე ხოლმე. არ მინდა ჯანმრთელობა. რებს ამბობს უყურეთ რა. აი შეიკრები ახალწლებზე კუჩი და თუ არ გენდობება ჯანმრთელობა მაგასაც ვნახავთ მერე. თიკო თეორია და პრაქტიკა ჩავაბარე მართვის მოწმობის. ვინ არის ლეიქვინი? ხშინი. თიკოს მაგირო და ლექტორ თიკოს გაუგზავნე ეს ვოისი. არ იშლება. აჰა დიკლე მოგიყვანი ზონაში. შედი ეხა და დაიხატი აჭარული ხაჭაპური. ადრე მოვედით ქალბატონო. აუ წამოშიგნით დაველოდეთ რა თორე გავიბლიკე. ვა რა საკაიფოთ მოუწყვიათ. ოქრუაშვილი. შეხედეთ საძის სტატუსი ხატავს. რა თქვი? შეხედე ხო იმ ბიჭთან ზის. აუ ყოველ ცოტა ხდება უბედურება, როცა ბედნიერი ვარ. იმიტომ რომ დროდროც იცი ხოლმე ატეხვა. რა გეტატუებოდა ნეტა რა. ой крашуაშია საერთოდ. როცა ეხლა უკეთესად მოვლიდეთ თუ ვიდრე ზაფხულში. მზის მიკარება რო არ შეიძლება. როგორ მაინტერესებს რა სიხატავს ოქრუაშვილი. რამე აგრესიული იქნება სუჩხუბობს და. მაგნერი ბუნების ადამიანი რამე აგრესიულს დაიხატავდა სისხლიანს ალბათ. აუ უკაცრავად ის გოგონა რო ზისი გრასი ხატავს ხო არ იცით? აუ არა ვეკეთყვი. რატო ვერ მეტყოდა? ეხლა მისულიყო და ენახა.
ესენი ვიყოფილან აქ. უკაცრავად წეღა რომელიღაც ტატუარტის სჭირდებოდათ გველის ესკიზები. აგერაა 3 გველი და გადაიხატეთ. ველოდით მსგავს კომენტარს. იმუნიტეტი გვაქვს შენზე უკვე. რა დაიხატე აბა? რამე სისხლიანი და აგრესიული, ხო? არა, მშვიდობის ნიშანი, არა ომს, მაგრამ არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ მიმბაძველები ხართ და არც მე გეტყვი 100 წელი რას ვიხატავ. გოგოება, შემდეგი რომელი ხარ, თქვენი ხატავთ აჭარულ ხაჭაპურს. აუ, ძალიან მარილიანი ყველი ვჭამეთ მე მგონი. მე მგონი კი არა მარილიანი იყო 4 ჭიქა წყალი დავლიე უკვე რა. ამაღამ ძილი მე არ მიწერია. ყველი იყო მარილიანი თუ მარილი იყო ყველიანი ჯერ ვერ დავადგინე. და რა უკმაყოფილოების ოჯახი ხართ რა ინგური მე ესე კაცმა სოფლიდან გამოგეგზავნთ ამდენი ყველი და თქალკის თქვარ დაგწენიათ. რა არ დამსდენია კაცო დავურეკე წეღან ენგურის და სუმადლობები უხატე მაგასაც და ეკასაც. კიდე კაი რომ სანამ გავსინჯავდი იმყვას მანამდე დავურეკე თორე მე სულ დამეკარგებოდა სურვილი. წყალი მომაწოდე რა. მაგრამ კუჭი გამებერა და მეტი წყალი აღარ ჩადის. თან მოსაღამოებულზე რომ მოგვინდა ყველას იმ ყველის ჭამა. ვატყობ ამაღამ ტუალეტი გადაიტვირთება და რიგის ნომრები აიღეთ ყველამ. პირველ რიგში ქალები და ბავშვები შევლენ. მაგრამ მეტი ერთს რა ვინ არ ვარდი და. შეიძლება თუ შედიხარ პირველი მე მოვიდი. შემიშეხარ რა ხდება კაცო იქით იკამათეთ შემიშვით რა ტუალეტში. ვა, მაგა ინგა. პირველი მაშად ვარ, იმიტომ რომ მოხუცი ვარ. რამე გადავიმართოს თქვენ მოსავლენი გავხდები ინსტანტა. კაი შედი ხომ? ამის მერე მე ვარ, იმიტომ რომ შენამდე მოვიდი ინგა. აუ რა გამოდის რომ მე ბოლო უნდა შევიდე? მერე რა, მარიკო ბაშკაცი არა ხარ. გამოვიდი მე შედი. შო ეხლა მე შევალ ანასტასია და მერე შენ. კაი მიდი ხომ? მარიკო საწახვედი. აღარ მიდია. აზრი აღარ აქვს უკვე. შემოვედით აბატლაში, დაიწყო მუსიკის გაკვეთილი მე მგონი. ვასო აქ დავსხდით უკან და ზელატოსი მაგ ჩუმად ვჭამოთ. მას დღეს ისე უკვე დარხული და საუნა ვიმღეროთ. არა, დღეს მინდა რომ ახალი სიმღერა ვისწავლოთ, ხო? ახალ წელს არ გვინდა შური, უკნიდან მესმის ხრაშუნი. რა შჭამთ მან რა ხდება? კარგით, აღარ შევჭამთ მას. ხო, შენთვის ეჯობია რომ არ ჭამო. სულში იყო ხელებს და მე მაგ ხელებით ჭამ, ნუ. ფუ, აუ ეხლა მივხვდი მას. ზელატოში რო ყავდი სკვინტიდან ხელებს. მეორეც მაგ და იმას აღარ გაჭმევ. ზელატოსის გაყოფა თუ არ გინდა სხვებთან ადექი და მოიტანე ჩემთან გამოიტანე დროზე აუ შენ და მეორესაც შემიჭამს მასწავლებელი აიღეთ მას მას ეგ ძალიან გემრიელია ყველისარი ხომ იცით რომ ძალიან მიყვარს ყველი ისე ამბობ გეგუნება არ მინახოს ყველი ვიმე მასე ძალიან საშინელება გამოდის ვიმედი და აუ მას ნორმალური სიმღერები რო ვიმღეროთ. ძალიან გამოდგა. ნორმალური იქნება. Feels that was afraid I was petrified. Go now, go. Walk out the door. Just turn around now. დედა რა კონცერტზე ვიყავი გუშინ, მაგრამ რა თქინდა კი სერი მაგაშეშებული მაგის მერე. უე, რამდენი ხანია კონცერტზე აღარ ყოფილვარ, რაც შემექმარი დაიღუპა. აღარ მემღერება. აუ ვინგა მთავარი მოყევი მიდი რა, ლიადი და მოусმინე ეხლა. დედა მე რამდენად უნდა მომაყოლო გოგო, მაიმე ეხლა გითხრა. ვზივარ ამ კონცერტზე და შუა სიმღერის დროს ამოქროდა რაღაცა ქარი. აი რო შეგამცირნებს რა, ხო და მეთქი კაცო რა ხდება ამ დახრულ სივრცეში, მივიხედე, მოვიხედე, რო ავიხედე, მაღლა ბაბი კირკიტაძე არ დაფრინავს. აუ ძალიან მაგარია. ფრენის ვიდეო ხო გავწვდე და მანდ ჩახარ ინგა ხალხში. დაბნეული რო იყულები. დი, სიმღერებში რო ახოლ მეგბაბი ნახე მაგლა? ხო, ნახე რა ახლა ავხედე. და იმდენი ტრიალა მე რო კი გამიშეშდა ეს კი სერი. ძარღვი მაგ შეშინებული. მე მაგ ერთი ძალიან კარგი მასდენას მოგცემ და წაისვი. დედა რა კაი მაზი მომცა კაცო ლია, ერთ საათში აგერ გამიარა თითქმის უკვე აღარ მткиვა. ხო და აცი გეცოდინება რომ კონცერტებზე მარტო წინ უნდა იყურო და არა ზივით. დე, დაიჭირე ბურთი. ბაიმე, აუშენ. კიდე გაგიშეშდა? აუ ისე რა მაგარია. დილით აღმოსავლეთით კონდა გაშეშებული და ხა მზე რო ჩადეს დასავლეთით გაგიშეშდა. იმენა კომპასი ხარ რა. აჰა, მოვედით ამარიკო კლინიკაში. სისხლის ანალიზი იკეთებ იცოდე მეტი არაფერი.
ოდე, ბევრი სისხლი რომ მომაცალონ და მოუკვდე. ბრებს ამბობ ბიჭო ვერ ახარ შენ ხო იცი? მობძანდით ვინ არის? მე ვიღაცას დაუკაკუნე კარებს და წად დროზე მეორე სართულზე. აუ, 6 ადამიანი არის იქში. ხვალ რომ მოვიდეთ. არაო მარიკო ვიჯდებით და დაბელოდებით აქ. რაო, რადიოლოგია, ტრავმატოლოგია, ვაიმე. უკაცრავად ამ გინეკოლოგს კარები რომ დაუკიდოთ არ შეიძლება, ვერ გავიგე. ბავშვები გვყავს კაცო აქ. უკაცრავად ხალბატონო, ჩემი ქმარი აქცევს, პალატაშიაო ასე მითხრეს და არ ვიცი. აი მე თქვენი ჭირი მე ქალბატონო რა. ისე გავზარდე ბავშვს ხაწელი მე არ ვიცოდი ჩემი ქმარი სად იყო და დიდი ამბავი ხარ თქვენი ავადმყოფოში მოძებნოთ რა. აუ, ეს ბავშვი სისხლის ანალიზიდან ტირილით გამოვიდა. მე შენია, წავალი ახლა სახში. მურჩი ეხლა კაცო, ამ ხელა გზაზე ვარ წამოსული დაჭექი ხლა მანდ. რა კლინიკაში წამოვიდ რანაირი ექიმები დადიან რა. ნაზი ექიმო ბურჯულაძეც გადაუსხეთ სპირტის შემთხვევით, აი მე რა ვქნათ ეხლა? ასეთი უყურადღებობა გაგონილა, იმედია სისხლის ანალიზს მაინც გამიკეთებენ სწორად. აი მე ჩვენს ანალიზებზე ვართ, ხო ბავშვი მოვიყვანე, თქვენს მერე ვართ ჩვენ. უი, ხომი გემოგლობინი მაინტერესებს. ჩემი შვილმა აშკარად დაწეული გა გემოგლობინი და ანალიზი გაიკეთე აუცილებლად. აქ მუშაობს ჩემი შვილიც, ანუ იცის რა. აი რას ნიშნავს პროფესიონალი რა. არის ექიმია თქვენი შვილი. არა, ბუღალტერია აქ, ზემოთ მესამეზე. აუი. ხო ანასტასია. ინგა ამერიკონ ტაქსის გამომაძახებინა და მოდის უკვე სახლში, არის ნერვიულო. რა? ვაიმე გამომეპარა. დემ ზიებებს 12 კვილი მოძრა. პროტაზე იყო ეგა. ხა თუ რა შტერეალე. მეც მინდა ასეთი კბილები, რომ მოვიძრო ხოლმე და ისევ გავიკეთო. რა უნდა მე მაგას? დადექი მიდი კედელთან დაკრიჭა კბილები. მე ჩაქუჩს მოვიტან და ეგ არის. კაი გოგო, რევსეუნები მართლა იზამს. მომისმინეთ, ახლა რამდენი ბილეთი გვაქვს ჩვენ გათამაშების? შენ 18 და მზიებებს 113. 18 და 113, ხო? აჰა. ხო და დაგიმატებთ და ჩემ ბილეთებსაც გაბევდება რაღაცნაირად შეგურიოთ, ხო? ისე საიდან მოაგროვე შენ ამდენი ბილეთი? გადასახადებს წელი სოფელი მაგეთი ხდის. მეტი არც არაფერი არ გვიდგას სოფელში პეიბოქსისგან და პეიბოქსი არა, პეიბოქსი ქვია მაგას. და ისე ჯობი ადამიანმა SMS კვითარია იყო, ვიდრე ქაღალდის კვითრები, რომ ბუნებასაც გაუფრთხილდე. ბილეთების ჩუქებას კიდე არანაირი აზრი არა აქვს. ეხა ვაიბერის ლინკით გაგაწევრიანებთ პეიბოქსის არხზე და 5-5 ბილეთი კიდე დაგემატებათ. წარმოვიდგინე, ეხა პირადი კაბინეტი და მზიაბებო რო ტელეფონის ნომერს ამადებთ. 10 წამში იქნა ეგ მზიაბებო, რასაც ინგაზე ვერ ვიტყოდი. ჯერ ხო ნომერი ძლივ შეიყვანდი, მე კიდე სუდალეცა ის სენსორიანი აპარატი. არაფერიც არ დამილეწავს, ვაშაკიდეთ თქვენნაირები.